მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ სრულ ლუსტრაციას ქართული ოცნების. Ია სწორედ ამიტომ ჩვენ ოპოზიციის უპრეცედენტო ერთობით შევთავაზეთ კონსტიტუციით და კანონით გარანტირებული რიგგარეშე სესიის კომიტეტის სხდომების, პლენარული სხდომების ჩატარება ევროპული რეკომენდაციების შესასრულებლად. Ისინი კი დესტრუქციას უწყობენ, ბოიკოტი გამოუცხადეს პლენარულ სხდომებს, ბოიკოტს უცხადებენ რიგგარეშე სესიას, ბოიკოტს უცხადებენ იმ კონსტიტუციით და რეგლამენტით გათვალისწინებულ პროცედურებს და რაც ყველაზე მთავარია, სამწუხაროდ ისინი დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ბოიკოტს უცხადებენ საქართველოს ევროპულ მისაღებებს. ეს ადამიანები უმრავლესობაში ყოფი ჯერ კიდევ ქართული ოცნება. ამ პარლამენტში წარმოიდგინეთ რა მძიმე დღეშია, რომ უმრავლესობის ხდომაზე მიდის ოპოზიცია, უპროსწორად სასესიოს ხდომაზე მიდის ოპოზიცია, ამბობს, რომ განვიხილოთ ის კანონები, ის ნებისმიერი საკითხი, რომელიც არის 12 პუნქტით გათვალისწინებული და მიედმოედებიან რაღაცა არგუმენტებს, ასე ვთქვათ, იშველიებენ. ანუ მათთვის სამუშაო პროცესი არის ის რაღაცა კვაზი კომისიები, რომელიც რეგლამენტით არ არის გათვალისწინებული თუ სამუშაო ჯგუფებში ბუჩქნეობა, მაგრამ მათთვის უსაქმურობა არის კონსტიტუციით და კანონით გათვალისწინებული პლენარული სხდომები, საკომიტეტო მოსმენები. ეს არის ლუსტრაცია თავიდან ბოლომდე მათი. ჩვენ ოპოზიცია გავაგრძელებთ სწორედ აი ესე ერთიანად მოქმედებას იმისათვის, რომ ყველა რეკომენდაციაზე მოხდეს მუშაობა, სამოქალაქო სექტორთან ერთად მათ წარმოგვიდგინეს საკუთარი ხედვა მზადვარ, ჩავერთოთ აქ საპარლამენტო ოთახებში თუ პარლამენტს გარეთ სამუშაო პროცესში, შევიმუშაოთ არა მხოლოდ 4 საკანონმდებლო პაკეტი, არამედ ყველა ის საკანონმდებლო პაკეტი, რაც ჭირდება საქართველოს ევროპულ მომავალს და რაც თავარია ქართული ოცნების ლუსტრაცია, რომელიც დღეს მოხდა როგორც მთელი საქართველოს თვალწინ, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თვალწინ, ამაზე ისინი მიიღებენ პასუხს. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებზე, ბევრს იტყუებიან, ასევე როგორც ჩვევიან, აი ესეთი დეგრადაცია, რაც ახლა ხდება უმრავლესობის ყველა თვალწინ პირდაპირ ეთერში, ეს არის წარმოუდგენელი და კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, მისთან გვაქვს საქმე. ეს არის პუტინის დავალებით მოქმედი ადამიანთა ერთობლიობა, დაჯგუფება, რომელიც საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებს. არაფერი საერთო ამას არ აქვს არც ეროვნულთან, არც ევროპულ მისწრაფებებთან და არც არაფერთან. ისინი მზად არიან უარყოს საკუთარი თავი, უარყოს სახელი და გვარები, წაიკითხონ ყველაფერი ისე, როგორც თვითონ უნდა. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, პირველ პუნქტში 12 პუნქტის არის მე-19 აპრილის შეთანხმებაზე საუბარი. სწორედ იმიტომ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები არის 19 აპრილის შეთანხმების შესავალზე. როგორც ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი დაუმარცხლეს ევროპელმა პარტნიორებმა, თუ საჭირო გახდა ესე დაუმარცხლავენ და ეთქვიან, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებიც მისაღებია დღეს, ეხლა და არა ოდესღაც და არა გადადება ამ პროცესს. ამიტომ დღესავით ნათელია შემოკარგება ყველაფერი, შეხედეთ რა მძიმე დღეში არიან, რა საცოდაობაა, რომ უმრავლესობა სხდომათა დარბაზში ვერ შედის, საკომიტეტო მოსმენებზე ვერ მიდის და იტყუება დგენიადაქ. რაც შეეხება თეონა აკუბარკიასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებას, სრულ პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, ამას თეონას თვითონ გასცემს პასუხს, ძალიან მწუხარ, რომ ესე უდიერად ეპყრობა პარლამენტის თავმჯდომარე იმ ინსტიტუციებს, რომელიც პარლამენტის შიგნით არის. თეონა აკუბარკია კიდე ერთხელ გააკეთებს განცხადებას, როგორ იცრუა, მოიტყუა მხდალად პარლამენტის თავმჯდომარეს ყველაფერი. ასე რომ შევრო შევაჯამოთ კიდე ერთხელ, ჩვენ სასესიოს დარბაზში ავალთ, რა თქმა უნდა, ისე როგორც ამას კანონი გვავალდებულებს, ისე როგორც ამას საქართველოს კონსტიტუცია გვავალდებულებს, და თქვენ დაინახავთ, როგორ გამოუცხადებს ბოიკოტს და როგორ წავა შატალოზე ქართული ოცნება. ძალიან მწუხარო ამ რეალობაში ვართ, მაგრამ ეს ალბათ უნდა დაინახავთ მთლიანად საქართველოს და ჩვენს დასავლელ პარტნიორებს. ეს არის სისტემის რღვევის, დანაშაულებრივი სისტემის რღვევის პროცესი. სოსო გოგაშვილი ვინ იყო და როგორ ემსახურებოდა ამ სისტემას, ყველა კარგად ვიცით, მაგრამ სულ უფრო მეტი და მეტი იქნებიან ადამიანები, რომლებიც ამხელენ დანაშაულებრივ რეჟიმს, ოლიგარქულ რეჟიმს, პუტინის მომსახურე რეჟიმს, რომელიც დღეს საქართველოშია დამოკიდებული. ჩემი განცხადება ყველას მიმართ, ვინც ახლა ისმენს ამაზე ჩემს განცხადებას, ამხილეთ ეს დანაშაულებრივი სისტემა, ყველას დაგიდგებით გვერდში, ყველასთან აბსოლუტურად მივალთ, დაგვიკავშირდით, ვამხილოთ ერთად, რომ ეს დანაშაულებრივი რეჟიმი რაც შეიძლება მალე ჩამოვაშოროთ საქართველოს გარეთ. Ვინ ხვა ვინ?
ვისაუბრობს? აი, მოსამართლეზე ამბობს. კლანური სისტემის, ოლიგარქული კლანური სისტემის სახურების განცხადება არის მას აქვს არაფრის ფასი, ნოლის ფასი. ყველა ეს ადამიანი იქნება აუცილებლად საკადრის პასუხს მიიღებს საქართველოს მოქალაქეებისგან და მათ ვისაც დღეს გაიძულებენ რომ ოლიგარქული რეჟიმის საპასუხო სასარგებლოდ განცხადებები აკეთონ. Nu geșinia, ხალხო. Გაითავისუფლეთ თავი მარწუხებისგან, გამოდით საჯაროდ, ამხილეთ ოლიგარქული რეჟიმი, რომელიც თქვენ გაიძულებთ, თქვენ სახელს და გვარს გართმევთ. თქვენი სახელი და გვარი წერილებს ავრცელებთ. Სადამდე შეიძლება ადამიანის ღირსება შეურაცხო, რომ ადამიანს სახელი და გვარი წაართვა და მისი სახელის განცხადებით ავრცელებთ. Bine, მეც მიწევს ხმის აწევა და ჩემო კარგებო, პარლამენტის რეგლამენტმა იცის ერთი ოფიციალური კონსტიტუციით გარანტირებული სამუშაო ჯგუფი და ეს არის კომიტეტი. პარლამენტის რეგლამენტმა იცის ერთი კონსტიტუციით გათვალისწინებული მექანიზმი, ეს არის პლენარული სხდომა. Როცა უმრავლესობა ბოიკოტს უცხადებს კონსტიტუციას, პარლამენტის რეგლამენტს, თვითონ პარლამენტს როგორც ინსტიტუციას, არც ხვეს მთელი საქართველოს და მსოფლიოს მასშტაბით ყველაფერს, ჩვენ იმ რაღაცა სამი კაცის ჭორაობაში, ყავისმაში მონაწილეობას ნამდვილად ვერ მივიღებთ. Არ არსებობს პარლამენტის რეგლამენტი, რომელიც ამბობს, რომ ამჯერ კიდევ პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ინიცირებული რაღაც სამუშაო ჯგუფები არის ოფიციალური მექანიზმი ამ პარლამენტში. Ამ პარლამენტში არსებობს კომიტეტები, ამ პარლამენტში არსებობს სესიები. ოპოზიცია არის ყველგან, ასად არ არის უმრავლესობა. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რა ხდება ეს ქვეყანაში. Ეხლა დაიჭირა იმიტომ, რომ მას ეშინია მხილების. Მე იმედი მაქვს, რომ გოგაშვილი რასაც აცხადებს, უკან არ დაიხევს, იმიტომ რომ არ გამოურიცხავ, რომ მასზე იყოს ფიზიკური ძალადობაც კი, რომ უკან დაიხიოს, არ გამოაქვეყნოს ის მტკიცებულებები, რასაც ის ამბობს, შესაბამისად მოუწოდებ მას გამოაქვეყნეთ მტკიცებულებები. ეს რაღაც კუთხით მაინც შეამსუბუქებს იმ დანაშაულში თანამონაწილეობას, თუ ასეც ადგილი ჰქონდა მისი მხრიდან, იმიტომ რომ როცა ადამიანი ამხელ და აღიარებ, რომ დანაშაულში ჩაქრე შენც და შენც იყავი მონაწილე, ეს სისხლის სამართლის კოდექსითაც კი ითვალისწინებს, სისხლის სამართლის კოდექსითაც კი ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, შეღავათებს. ამიტომ ნუ შეეშინება, გამოაქვეყნოს, რაც შეეხება როგორი პატიმარია, ეს არის ოლიგარქული რეჟიმის პატიმარი იმისათვის, რომ მან გადაწყვიტა ხილება იმ რეჟიმის იმ დაყალბებული არჩევნების მტკიცებულებების წარმოდგენა გადაწყვიტა, რომელზეც ამდენი ხანი ქართული ოსება იძახდა, რომ არ არის მტკიცებულება. პოლიტიკურია თუ არაპოლიტიკური, ამას ჩვენ გავარკვევთ რა. დღეს ის არის ოლიგარქული რეჟიმის სისტემის პატიმარი. ბატონო? მე არ ვიცი, ეს მტკიცებულებები უნდა ვნახოთ და რაც არ მინახავს, არ ვიცი, მაგრამ ზუსტად შემიძლია ვიტყვით, რომ სუსის ყველა ოფისი საქართველოს მასშტაბით არის ქართული ოსების პარტიული ოფისი, მართგარეშე არც სიადგება, მართგარეშე არც ასე ვთქვათ, კოორდინატორების აყვანასაც კი ვერ ახდენენ, აშანტაჟებენ ადამიანებს მთელი საქართველოს მასშტაბით, არაერთი მტკიცებულება ამის საჯარო ნანახია ბევრს. სუსის კონკრეტული აგენტები დღეს არიან ქალაქების მერები და გამგებლები. ამის მტკიცებულებებიც არსებობს გამოქვეყნებული საჯარო. მე ველოდები, რომ რაც მან თქვა, გამოაქვეყნოს, იმიტომ რომ ეს თუ მას დანაშაული აქვს ჩადებული და ეს კანონმა უნდა დაასაბუთოს, ცირედით მაინც ასე ვთქვათ, შეამსუბუქებს ნებისმიერი დამნაშავე, რომელიც დანაშაულს აღიარებს, ეს არის შემამსუბუქებელი გარემოება მისთვის.